საღამო მშვიდობით ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, მინდა ყველას მოგესალმოთ და რა თქმა უნდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ რომ კომედი არხის ერთგული მაყურებლები ხართ. რახან მე მხედავთ ეს იმას ნიშნავს რომ ეთერშია ყველაზე მხიარული და სასიამოვნო გადაცემა ანეკდოტების რვეული. მოდით ერთად ვნახოთ დღეისათვის რა მოგვიმზადეს ჩვენმა მეგობრებმა და იმედია ტრადიციულად ნასიამოვნები დავრჩებით. მაშ ასე, მერვე ადგილი. გამარჯობა ექიმო. გამარჯობა. ექიმო, სიგარეტის ბოწებას კიდევ ვერ დავანებე თავი. ხომ გითხარი, კამფეტით ჩაანაცვლე მეთქი. კამფეტი? სადე ექიმო? ურე. არა გიდება. არა გიდება სოფი არა. არა გიდება. არა გიდება. ისა ერთი აბა ახლა ხლაპუშკით სადე რა გამოვა ერთი ნახ. მე-7 ადგილი. მე სად არის სამდენ ხანს? ერთი სული მაქვს რას მოგიყვება და მოდი რა ხდება? აბა რა ხდება როგორ ახარ ჰა? ქორწილის მერე? კარგად, მაგრამ სექსთან დაკავშირებით მაქვს პრობლემები. ეგ როგორ? როგორც კი დავიწყებ, მაშინ ქმარი დაგვადგება თავზე. დიდი არ გიყვა. აბა ამ ხელაკაცი შეუგნებელი. თუში რა გითხარი. მე-6 ადგილი ჯერია. ვაიმე ბექა რაცივა ბიჭო რაცივა გამოვიყინე. ის ნახე რა. ბაზრები გოგოს. ავოს გაუმარჯოს. უმარჯოს ბიჭებს გაუმარჯოს. საყვარელო 2 წუთი დამელოდე მოვალე ხავე რა. ბიჭო სიგარეტი არა გააქვთ? იზა. მეც ჩემი გევიყინე სიმონო მეც. ბიჭო ისე მაგარი ნაშა დაგითრევია ხო იცი? ნაშა კი არა მელა ჩემი დედა. ძმაო წეხა რესტორანში მყოფდა ბიჭო წაყვანილი 3 წიწილა შეჭამა გამწეცა კაცი ამას დეინდა საყარი მოდივა საყარელო ისე მაგნაირი გაუმაძღარი თუა ეკალი ლოგინში წიწილებს რაღაც დაეძებს შენ გაიგე მოკლედ სანამ შემდეგზე გადავიდოდეთ ერთი ანეკდოტი მეც მინდა მოგიყვეთ ჩემი ძალიან დაწმენდილი ხმით მოკლედ წარმოიდგინეთ ასეთ სიტუაცია იმერეთში პანაშვიდზე მიდის ადამიანი ჭირისუფალი ანგრევს ტირილით ყველაფერს და გამოვიდა ეხლა აივანზე და სიგარეტს ეწევა და ერთ-ერთ ჭირისუფალს ეკითხება ბიჭო ის რა ქვია საფლავის საქმე მოგვარებული გააქვთ კი საფლავის საქმე მოაგვარეთ ისა ქელეხის ამბავი ხო გაქვთ კი ქელეხის ამბავი ყველაფერი მოგვარებული ღვინის ამბავი რაც თავარია ხო გაქვთ კი ღვინის ამბავის აბა რა გაგატირებ თქვენ მოგვეთ ასეთი საინტერესო ანეკდოტი იყო ჩვენ კი ნახოთ მე-5 ადგილი მაგის ბაღარი გაწყდა მაგისი და მაგის მელიო მაგიდო აკაკი შაბელძაღლებო მელიამ კაცმები წაიყვანა რამდენი და 8 წალი თევიჯარა სულ კითხვა აი წინა ანეკდოტში რო იყო ის გოგო იქნებოდა უეჭველი მე-4 ადგილის ჯერია დროზე გეიხადე ბიჭო. რაი? დროზე გეიხადე ბიჭო. რავა? გაზაფხულდა თუ? მოკლია თერაპია. რა კარგია მოკლედ ახლანდელ ყაჩაღებს იუმორის გზნობა რო აქვს მიხვდნენ ადამიანი გაატარეს 99-ში სადიყო ჩვენ დროს მაიკი დავდიოდ
ზამთარში. მესამე ადგილი გული ჩამეწვა ბიჭო, გული. აგარი. რა მოხდა ბიჭებო? მაიზერისა და აიზერს მამა მოუკვდა ძმაო, მამა. მესტე დავატერე. უგროტორო მაინდა მასტატორო. ორაცილე ვარ მაიზერ. ოსო ტელეფონი მირეკას გონიე. ჰალო. მარე. ჩემი ძმა რეკავს. ჰალო. როსომბო. რა მოხდა ბიჭო? ჩემს მასაც მოკვდა მამამა ბიჭო. აუ ესენი ბევრი დაძმა თუ არიან მიეწევა საწყალი მამამის იმდეს ინერვიული. კიდევ ერთი ანეკდოტი მინდა მომიგოთ ჩემო კარგებო. ქალბატონი მიდის სალონში და ეუბნება, ესე იგი მანიკური მინდა ისე როგორც აქვს ჯენიფერ ლოპეს, მაკიაჟი მინდა ისეთი როგორიც აქვს ხოლმე ანჯელინა ჯოლის და პედიკური მინდა ისეთი როგორც აქვს ნაომი კემბელს. და ქალბატონო ისა ჟერარ დეპარდიეს სახე დაგიტოვო თუ რამე ძალიან სასიამოვნო ქალბატონია დამეთანხმებით. ანუ ჩვენ კი ის გადავჩინე ნახოთ მეორე ადგილი. ბედიკო. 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 ხო. ჯეკას კუდი მოაჭერი. ვაიმე რატო? დედა შენი ჩამოდის დღეს სტუმრად. და არ მინდა რამემ სიხარული რო გამოხატოს. აი ძაღლი. ისე შეკაი ადამიანო ძაღლის კუდის მოჭრას და ამხელად სოდვის დადებას. მოტეხე სიდე ძის ფეხი საშვილიშვილო და აღარ მოვა. რა უყურებენ ჩემი საკეთებელია. და ის გადაგვრჩენიო ნახოთ პირველი ადგილი. ой. გამარჯობა. გამარჯობა. ამ შუატყეში რა გინდა კარადა? თვი თუ გამომეკიდება შიგ დავიმალები შეგაცო. შენ რა გინდა ეგ მორი? თვი თუ გამომეკიდება დავაგდე ფამორს და უფრო სწრაფად გავიქცევი. დავედი ბორტო. დავედი. მოკლედ შემოკარგებო დღეისათვის სულ ეს იყო. მე ტრადიციულად მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ შემოქმედებით ჯგუფს ასეთი საინტერესო გადაცემის მომზადებისათვის და უნდა დაგემშვიდობოთ საუკეთესო სურვილებით ჩვენ ერთ კვირაში ზუსტად აქ ზუსტად ამ ადგილას შევხვდებით. კარგად ბრძანდებოდით.